Hyundai საქართველომ დაიწყო აქცია გათამაშება. ათამაშებს iPhone 17-ს. ამისთვის შენ უნდა მიხვიდე Hyundai-ში, გამოიყვანო ეს ავტომობილი ტესტ დრაივზე, გადაიღო ტესტ დრაივ ვიდეო, რომელსაც შემდეგ ატვირთავ TikTok-ზე, დააწერ ჰეშტეგს Hyundai Test Drive და დაელოდები გათამაშების შედეგებს. ახლა კი მე გეტყვი რამდენიმე რამეს ამ მანქანის შესახებ, რაზეც შეგიძლია ყურადღება გაამახვილო ტესტ დრაივისას. ეს მანქანა ძალიან ტექნოლოგიურია. აქ გაქვს უზარმაზარი ეკრანი, თითის ანაბეჭდით დაქოქვა, მოხვევის ციფციფის გააქტიურებისას გაგიაქტიურებს კამერას, რომელიც გაჩვენებს რა ხდება მკვდარ ზონებში და სარკეში შეიძლება საერთოდ აღარ დაგჭირდეს ჩახედვა, ააქტიურებს იმ მხარეს, საითაც უხვევ. ხელთათმანების ყუთის თავზე დამატებულია სტერილიზაციის კამერა, რაც ნიშნავს, რომ აქ შეგიძლია დადო რაიმე ნივთი და ულტრაიისფერი სხივებით ეს კამერა გაუკეთებს სტერილიზაციას. გარდა იმისა, რომ ამ მანქანაში უამრავი USB პორტია, აქ ასევე გვაქვს ორი უსადენო დამტენი ტელეფონისთვის. ასე რომ ცოლ-ქმარი არ იჩხუბებთ. ასე რომ არ დაგავიწყდეს, რომ თუ გინდა მოიგო iPhone 17, მიწერე Hyundai საქართველოს, გამოიყვანე ეს მანქანა ტესტ დრაივზე, გადაიღე ვიდეო, ატვირთე TikTok-ზე და დააწერე Hyundai Test Drive. წარმატებებს გისურვებთ.